ბავშვი ვიო დაფინანსდნენ დროულად, ეს არის პირველი პრობლემა. რეზას მიგუკიას რომ მიმართა, რეზა ამბოხე საბუთები დროულად აქ შეტანილი და ფინანსდებიან, მათთან თუ მივედით, იგივე პასუხი შევარ, რეზას არ მოაქვს საბუთები შემდგომ დროულად, თუ დაფინანსებთ ბავშვს. ზედან ურთიერთჩევის გაარკვია და მონაკო საერთო ენა. დაწივაზე ამას საბუთის შევიტანის საბუთი ტელეგრამა, თვითონ დივანმა დამირეკა რომ მოვიდა ფედერაციიდან წერილიო, მივედი, მივეციო ჩიკოვა და ჩიკოვანმა გადმომიგდოვო. ხელი მოაწერა ჩიკოვანმა, მეთქი რეზოლუცია არ მოაწერაო. აგერ არის წერილიო. ესე იგი ამ კაცს სანამ იქნება ზურგის სპორტი სასახლის უფრო ზურგის სპორტი არ არის. არ იქნება. ჩვენ გვიანდება დოკუმენტაცია ფედერაციის მხრიდან. არანაირი პირადი ის არის, ანუ არანაირი დოკუმენტი არ არსებობს და გუში გამოაგზავნეს რა წერილი ფედერაციამ, რომელიც ამას წინასწარ უნდა იყო, უნდა ყოფილიყო ყველაფერი. ანუ თქვენ ამბობთ რომ წერილი და მომართვა დაგვიანებული? და დაგვიანებულია რა? აჰა. დაგვიანებულია მას ერთი სამ პირით ადრე უნდა იყოს, იმიტომ რომ თანხა გამოიყოს, ტრანსპორტი გამოიყოს და სხვა სხვა ხდება რა. ფედერაცია ეს თუ უნდა ეს უნდა ყოფილიყო ძალიან ადრე, ბიუჯეტზე გათვალისწინებული უნდა ყოფილიყო ბიუჯეტში. სასწავლო საქმე შეკრება გეგმავენ წინას და რაღაც ვეთი ნახევარი წლის დასაწყისში რომ როდის იქნება ნაკები როდის ავა და რაღაც